Zaira Arsenishvili, romanshi, basopelos, sabjota represiebis axseris fonze, kargavs tavisi piradi gasaqiris tsapebs. Khrobolta dinamikuri urtiertkmedeba am literaturul mozaikashi, aramkholod khiblavs, aramed itsvebs mkitkhvals tavdaviqebit gadavardes tsvel epokashi. Avtori tavis romanshi axsers ertgames, sadats bebia tavis shvilishvils uqveba sakutar tskhovrebaze. Rusudani akhalgazdobis megobartan evas tskhedartan atebs ghames da tinas atsnobs taviant ch'irvaramit gamovlil tskhovrebis akamde dafarul detalebs. Iset itkos mas axserebas abalebs. Romanis mthavari ideashi devs sabjoetis ostaturad mkhileba da urtsvat simartlis skvirpirshi galatsuneba. Tekstshi sabjouri propagandis uneblie mskvirpli sazogadoebis nebismieri fena khteba. Ak khvdebian baushebi, romlebits chtagonebulni arian bedniyeri oktombrelis iluziit. Ak martivi akhili daado nebismiers tsaiqvano da chaakdo katsershi. Datgan isini arakmaqopileben sabjouri ideologiis motkhovnebs da matase ubralot umizezot khalqis mtrebi ezodeba. Romani realuri istoriebis gamozakhilia. Aghsanishnavia Zaira Arsenishvilis originaluri tseris stili. Mas shestavleli aks kartuli telavuri tskhovrebis qovodghiuri terminologia da dialekturi formebi. Dialogebshi arigznoba gauchkhoeba, gagznobinebs rom avtorma itsis akauri qopa. Personazhebi rogorebitsa Eva da momkhibleli Chiko, Makada Rusudani, simbolur shukureba chtebian. Titkos miqvebian tavianti epokhis rtul dinebebs. Ყველა პერსონაჟი საკუთარ ისტორიას და გამოცდილებას ატარებს. ჩიკოს ბავშვურ დანაშაულო წერილში გამოიხატება თაყვანისცემა ბიძია სტალინის მიმართ. ზაირა არსენიშვილი ამგზით ავლენს ტოტალიტარული რეჟიმისთვის დამახასიათებელ იდეოლოგიას, რომელიც გულისხმობს ჩააგონოს ყველას ტოტალიტარიზმის აბსოლუტური ჭეშმარიტება და გაახმეთოს გელადის კულტი. რომანში ძირითადად ქალი პერსონაჟები გვხვდებიან, ხშირად სიყვარულით იმედ გაცრუებულები. Არც ერთი ცხოვრება არ ყოფილა მარტივი ან უზრუნველი. Ერთ ქმარს მოუკლავენ, რისი მიზეზი ჩური და სიხარბია. ხანაც სიყვარული გახდება მეორისთვის სასჯელი. Სიყვარულის აჩრდილი მუდამ იქვეტრიალებს, თუმცა არასდროს აბედნიერებს მათ. Არც არის გასაკვირი, რომ ამასობაში პროტაგონისტები გამოიწვრთნობიან და რკინასავით შეუვალები ხდებიან. Მაგალითად, ევას პერსონაჟი. Ეს პირადი ტრაგედიები პირდაპირ აღწევს დიდ ბოროტებას, რომელიც მეოცე საუკუნეში მილიონობით ადამიანმა საბჭოთა სისტემაში გადაიტანა. იქიდან გამომდინარე, რომ სიუჟეტი 20-იან და 50-იან წლებს აღწევს, ძალიან კარგად ჩანს, როგორი იყო რეჟიმის საწყისი ეტაპი და რა სახე მიიღო მან დროის სვლასთან ერთად. Თანასწორობისა და თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანები მაინც თავიანთი საოცნებო სისტემის მსხვერპლები ხდებიან. ხელოვნურად ჩანერგილი იდეების წყალობით ისინი იქცევიან პროპაგანდის პროდუქტებად, რომლებისთვისაც თავისუფლება და საზღვრებს მიღმა აზროვნება უცხო და შემზარავია. Იმ საშინელმა აზმაც კი გაურბინა გონებაში, ვინ იცის, სული მართლაც არსებობსო, ვინ იცის, არსებობს სული დამოუკიდებელი, თავისუფალი, შენგან მოულოდნელად მოწმენდილ ცაზე, მე ხის გავარდნასავით რომ შეგატყობინებს თავის არსებობას, სუფევო, სუფევო, სწორედ ამ თავისუფალი სულის შებოჭვას ცდილობდა საბჭოთა სისტემა. Არსენიშვილი თითოეულ ფურცელზე ხაზავს საბჭოთა წარსულის შემზარავ სურათს. Თითოეულ ამბავს რეალობის სიმძიმით ვირთავს. Პერსონაჟებში დამკვიდრებულია უნდობლობის ყოვლის მომცველი ეჭვი. იმდროინდელი ყოფისგან თავის გარდასარჩენად გმირები დაჟინებით ცდილობდნენ კომუნისტურ რეჟიმში თავის დამკვიდრებას ან მისგან გაქცევას. არსენიშვილის სტილი ტკივილის, ნოსტალგიისა და დაუოკებელი ჭეშმარიტების სიმფონია ჩნდება. შოთა რუსთაველის ვეფხის პალსმის სათაურის პატივისცემა პოეტურ გოგელებს ქმნის, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს ნესტან დარეჯანსა და ევას პერსონაჟებს. ავტორი ოსტატურად აღიქვამს იმ თაობის არსს, რომელიც ევას, რუსუდანისა და მაკას მსგავსად ცდილობდა ადამიანის ძირითადი ფასეულობები ავის მომასწავლებელი იმპერიის კლანჭებისგან დაეცვა.